Urdis teritoriaze andromde rchebian axsulebis biuro da datsvis politsia tsukhav mteli ghamis ganmalobashi Burgjis teritoriidan kompaniis kutnili avtomankanebi gaqavda, tumtsa rato mimdinareobda es protsesi ghamis saatebshi amaze pasukhi aravis ara aks. Uprometis medias mushaobashits ki ushlidnen khals. Საახსრულებლო ბიუროს თანამშრომლები დაცვის პოლიციასთან ერთად ელიტა ბურჯში დილიდან იმყოფებიან. კომპანიის იურისტები ბიუროს დადგენილებას თხოვენ, სადაც მითითებული იქნება ოფიციალური მიზეზი, თუ რატომ აკონტროლებენ სტრუქტურის თანამშრომლები ტერიტორიას. დღესვე საქმის შესწავლა სახალხო დამცველის აპარატმა დაიწყო. Permanentulat agzeleben zetsulas chven biznes sakmianobaze da tsdiloben rom sametsarmeo sakmianobas sheqvitos kompania Elita Burjma. Shesabamisat sakhalkho damtsvelis ofisidanats da biznes ombudsmenidan vitkhovt aghnishul faktebze mise samartlebrivis shepaseba. Dilidan Elita Burjis mimdebare territoriaze shav formashi chatsmuli politsielebis gamochtnen. Afi reagirabit chvob fakte sakhalkho politsis ახსრულების ეროვნული ბიუროს განცხადებით ეს რიგითი პროცედურაა, რათა შენობა ახალმხლობელს გათავისუფლებული დახვდეს. ბიუროს თანამშრომლებს მთელი ღამის განმავლობაში გაჰყავდათ შეპესე ბურჯის ავტოფარეხიდან კომპანიის კუთვნილი მანქანები. მიზეზი ბურჯის აუქციონზე გაყიდვა გახდა. ისინი მუშაობაში ხელს ჟურნალისტებსაც უშლიდნენ. დაზიანებულია მეცხრე არხის კამერაც. Elita Burjis იურისტის განცხადებით გუშინღამით პოლიციის ორმა თანამშრომელმა სპეციალურად ავარიული სიტუაცია შეუქმნა. ამის შესახებ იმედა ნიკურაძემ განაცხადა ისანი სამგორის პოლიციაშიც შეიტანა. პოლიციელები მან დღეს Elita Burjis ტერიტორიაზე ამოიცნო. კამერების გამოჩენისთანავე მათ კომპანიის ტერიტორია დატოვეს და გვერდით მდებარე ისანი სამგორის პოლიციის შენობას შეაფარეს თავი. ორიჯიპის მხრიდან კონკრეტულად ისეთი მანევრის გაკეთება, რომელიც ყველა შემთხვევაში უნდა გაგვეჩერებინა ავტომობილი. Elita Burjis დღეს ტერიტორიის შემოღებაც დაიწყეს. კერძოდ ერთმანეთისგან გამოიყო ბურჯისგან ჯარით აღებული ტერიტორია და Elita Burjis კუთვნილი შენობები. შეპესე ბურჯის აუქციონზე გაყიდვით სამსახურის გარეშე 700-მდე თანამშრომელი დარჩა.